მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თამუნა უჩიძე ვარ და თქვენ უყურებთ სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეულ გადაცემას კვირის აქცენტი. ახალციხეში ქალაქის სახელობითი დღესასწაული 21-ე დაღინიშნა. ტრადიციულად ახალციხელობაზე საპატიო ახალციხელები დაასახელეს. ქალაქს უკვე 13 საპატიო ახალციხელი ჰყავს. 2016 წლის საპატიო ახალციხელები ნათელა იაძე, თინათინ ჯაყელი და ლელა ნაროზაული გახდნენ. დღეს ჩვენ სწორედ ქალაქის სახელობითი დღესასწაულის შესახებ ვისაუბრებთ. ჩვენი გადაცემის სტუმრები კი გახლავთ ნათელა იაძე და ასევე ვასილ კვინცხაძე. მოგესალმები, ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. მოგილოცავთ ქალბატონო ნათელა ამ საპატიო ახალციხელის წოდებას და სწორედ თქვენით მინდა დავიწყოთ. თქვენ სულ რამდენიმე წუთი გავიდა მას შემდეგ, რაც უკვე გამოვლინდა, ხო? ესე ვთქვათ, ხმის მიცემის საბოლოო შედეგები და რაც უკვე მოგანიჭეს თქვენ ეს წოდება, რას ნიშნავს იყო საპატიო ახალციხელი? ჩემთვის საპატიო ახალციხელის წოდება ძალიან ბევრ რამეს ნიშნავს. იმიტომ რომ იყო ახალციხელი, ეს უკვე წოდებაა. ცხოვრობდე ახალციხეში, ცხოვრობდე ახალციხის ჰაერით, დადიოდე მის ქუჩებში. ეს შეიძლება იმით იყოს გამოწვეული, რომ მე თვითონ ახალციხელი ვარ. ამიტომ მიყვარს ჩემი ქალაქი. ამ ქალაქში ავიდგი ენა, აქ დავიბადე, გავიზარდე, ვისწავლე. ამ ქალაქის მოქალაქეებს შევესის ხორცე, შევიყვარე, მათაც შევიყვარეს და ჩვენ ვერ ვარჩევთ ერთმანეთისაგან იმას, რომ ის სხვა ქალაქიდან ჩამოვიდა თუ სხვა რესპუბლიკიდან ჩამოვიდა და აქ ცხოვრობს. ჩვენ ერთმანეთს ვიცნობთ, გვიყვარს და ეს კიდევ უფრო მეტ მოვალეობას გვანიჭებს იმისას, რომ ვიყოთ ერთგულნი. და ისეთი მოქალაქეები, რომ არაფერი გაგვეკეთებინოს ისეთი, რაც ჩვენს ქალაქს ავნებდა თუნდაც ერთი სიტყვითაც. ანუ ერთგვარი პასუხისმგებლობაც არის ამას გულის. რა თქმა უნდა, ახალციხელობა, მე ვფიქრობ, ნუ ეწყინება ნურცერთ ქალაქს ჩვენი საქართველოსას. ახალციხელობა, აი ეს სამხრეთის კარიბჭეა ნამდვილად და ჩვენ ვალდებულები ვართ ვიყოთ ჩვენი ქალაქის პატრიოტები და რა თქმა უნდა მთლიანად საქართველოსი. ბატონო ვასილ, თქვენ გასულ წელს 2015 წელს მოგენიჭათ ახალციხელი, საპატიო ახალციხელის წოდება. თქვენთვის რას ნიშნავს იყო საპატიო ახალციხელი? რას ნიშნავს იყო ამ წოდების მატარებელი? მეთანხმები ქალბატონ ნათელას, რაც ბრძანა მან ახალციხის საპატიო მოქალაქეობის თაობაზე. მე მხოლოდ იმას დავამატებდი, რომ რა ბედნიერება მამაკაცი ატარებდე იმ ქალაქის საპატიო მოქალაქის წოდებას, რომლის სახელიც მე-12 საუკუნეში ქუხდა და მე მიემაყება, რომ ვარ შალვა ახალციხელის შთამომავალი. რამე თუ შალვა ახალციხელის ხსენების დღეა დღეს და აი ამ დღეს აგვირჩიეს გასულ წელს ჩვენ რამოდენიმე და წელს კიდევ რამოდენიმე ქალბატონი. ეს მისასალმებელია. მე ახალციხეში დაბადებული არა ვარ, მე ბორჯომის რაიონში დავიბადე, მაგრამ სასწავლებლის დამთავრების შემდეგ გამომანაწილეს და 1961 წლიდან ვემსახურები ახალციხეს 55 წლის განმავლობაში. ვასწავლიდი ქართულ ხალხურ ცეკვებს და როგორც ნათელა და ვახტანგი არ ჩამოსულან ამ 55 წლის განმავლობაში სცენიდან, ასევე ვიდე ქიმე მათ გვერდზე და ისინი ჩემ გვერდით იყვნენ. ასე მოვედით და ღმერთს მადლობას ვწირავ ახალციხის ხელმძღვანელობას, დღევანდელ მოსახლეობას ახალციხისას, რომ გამოკითხვაში შარშან ამირჩიეს. მე დიდი მადლობა იმას, ვინც მე ხმა მომცა და დიდი მადლობა თქვენ, რომ დღეს მოგვეცა საშუალება, რომ მე თქვენი ტელევიზიის საშუალებით მადლობა გადამიხად ამ ხალხს. დიახ, ხმის მიცემის შესახებ მინდა გკითხოთ, ვიდრე ქალაქის დღესასწაულის ისტორიაზე და მის მნიშვნელობაზე გადავიდოდეთ, ქალბატონო ნათელა. ამიტომ წელს იყო ასე, ინტერნეტის საშუალებით შეეძლოთ ახალციხელებს ხმის მიცემა და ასევე იყო ქუჩის გამოკითხვა. ფორმასთან დაკავშირებით რა შეგიძლიათ თქვათ? რამდენად კარგია შერჩევის წესი და ეს ფორმა მოკლედ? როგორ გითხრათ პროცედურა შერჩევის? ერთის მხრივ შეიძლება კარგიც იყოს, მაგრამ მეორის მხრივ რთულია ასე აირჩიო საპატიო მოქალაქე და რატომ? აი ქუჩაში ნებისმიერ მოქალაქეს რომ გითხოთ, ეხლა ახალგაზრდა თაობა მოვიდა. ახალგაზრდა თაობა, აი თინეიჯერების ასაკში უკვე ჩვენ შევწყვეტეთ, ხომ, ბოლო 10-15 წელია ჩვენი მოღვაწეობა. თუმცა აქტიურად მონაწილეობთ საზოგადოებრივ საქმიანობაში ჩვენი ქალაქისა, როგორც ვასილი, ისე ის დანარჩენი პიროვნებები, ვინც არიან მოქალაქეები და ვინც
არარიან ბევრი ამისთანები. აი რომ შეეკითხებიან ვინ არის ეს, ნუ შეიძლება გითხრას ვიცნობ კი, მაგრამ აი როგორ იცნობ, ისე რომ ახალციხის მოქალაქეა, მაგრამ მათ დამსახურებაზე ვერაფერს ვერ იტყვიან. სასურველი იქნებოდა ჩემი აზრით რომ თვითონ ქალაქის მერიას დაესახელებინა დავუშვათ რამდენიმე პიროვნება და ეთქვა მასვე რომ აი მათ სურთ რომ ესენი იყვნენ საპატიო მოქალაქეები. ანუ თავად მერიას დაესახელებინა ვინ იქნებოდა, მაგრამ ასეთ შემთხვევაში ხომ არ შეიძლებოდა რომ უფრო მეტი ადამიანის გულის წყვეტა გამოეწვია ამ ფორმას? ბატონო ვასილ, თქვენ როგორ ფიქრობთ, ანუ შერჩევის დროს უფრო მეტი ადამიანი ხომ არ არის ჩართული? თქვენ რას ფიქრობთ ფორმასთან დაკავშირებით შერჩევის? ფორმას მე თანხმები. რომელს ბატონო ვასილ? ხმის მიწებით. იმიტომ მეთანხმები რომ ზოგიერთ манипуляციები ხდება რაღაც რაღაცები, თუმცა ახლა შეიძლება არ იყოს გამორიცხული სამბავი, მაგრამ თუ შენ მიგიწვის ქალაქის მოსახლეობის წინაშე დამსახურება და გააქვს სახელი იმისი რომ აგირჩიონ, უნდა აგირჩიონ. ანუ ფიქრობთ რომ შერჩევა უკეთესია ვიდრე დასახელება? დასახელება დასაკვირველია. მე ამ აზრის ვარ, განსხვავებით დათილის. და კიდევ ერთი მინდა გკითხოთ, ტენდენცია გვაქვს ასეთი, მას შემდეგ რაც საპატიო ახალციხელებს, ნუ ვასახელებთ თუ ვირჩევთ, უმრავლესობა იყო რატომღაც მამაკაცი, ნამდვილად ღირსეული ადამიანები არიან და წელს უკვე შემატეს სამი ქალი მას. როგორ ფიქრობთ ეს რითი იყო, ეს ესე ვთქვათ გენდერული დისბალანსი გამოწეული ქალბატონ ნათელა? ეს ალბათ მოიფიქრეს ხალხმა, ვინც ხმა მოგცა, რომ თვითონ რაღაც დამთხევა იყო, მე მგონი, უფრო დამთხევა. მაგრამ ეხლა მე ისევ იმ საკითხთან დაკავშირებით, რომ ასახელებენ. დაუშვა თინეიჯერები ასახელებენ ისეთ ადამიანებს, ვინც მათ მოსწონთ, შეიძლება იყოს მომღერალი, მოცეკვავე, რა თქმა უნდა, ყველა მისაღებია. მაგრამ მე უბრალოდ ერთ რამეზე გული მწყდება. იცით რა, რა კრიტერიუმით შეიძლება რომ გინდა თუ არა, მაინც და მაინც სამი უნდა იყოს? ყოფილიყო 4, 5 ხომ შეიძლებოდა? ადამიანებმა, ვინც დაასახელეს ეს პიროვნებები და მათ შორის მეც. ანუ წელს ვინც გამოავლინეს? დიახ, წელს ვინც გამოავლინეს. შარშადელში არ მიმიღია მონაწილეობა, არ ვიცოდი, იმიტომ რომ მე თვითონ აქ არ ვიყავი. ნუ ისევ ადვენებდი თვალს შორიდან. მაგრამ აი უბრალოდ გული მწყდება, აი შეიძლება დავასახელო რა. დიახ. დღეს ახლა ერთმა პიროვნებამ მემითხრა, რა არისო სულო კულტურის მუშაკები რომ ხართო? მე ვთქარი, ოღონდაც არ წამეჩხუბო რა, ეს ჩემი ბრალი არ არის მეთქი. ანუ გულის წვეტით. დიახ, გულის დაწვეტით. სხვა სპეციალობის ადამიანები არ არსებობენო? აი მაგალითადო ექიმებიო, აი სხვა პროფესიის ადამიანებიო. ხო, წელს ხომ არ იყვნენ მხოლოდ კულტურის მუშაკები? წრე, ანუ წრემანდელ გამოკითხვაში ნამდვილად იყო ამისაშუალება. ნატო კუაშვილი, დიდი ქალბატონი, ნატო ისეთ საქმეს აკეთებს, სამუზეუმო საქმეს. იყო მედიკოსი ერთ-ერთიც, იყო პედაგოგი დამსახურებული ქალბატონი მედიკო. ქალბატონი მედიკო, თუ არ ვწდები არ ეწყინოთ მათ. მე ვიცი რომ მე ქალბატონი მედიკო იყო საპატიო მოქალაქე. ოღონდ ძალიან დიდი ხნის წინ აირჩიეს და მახსოვს რომ კუკური თორდიამ გადასცა, პატარა გასაღებს აძლევდნენ მაშინ და აგაჯანიანი იყო ექიმი, ამორს მისცე საპატიო მოქალაქე. ბატონო, აი რა და რას გულის ხმობთ თქვენ რომ ანუ ამ ქალბატონის გულის წვეტამ რა გაჩვენათ დღეს? დღეს ის მაჩვენ, აი აუცილებელია რომ სხვადასხვა სპეციალობების ადამიანი, აი მაგალითად ჟურნალისტები. რატომ მტკივა გული ჟურნალისტებზე? მე სკოლა რომ დავამთავრე, პირველ წელს ვერ ჩავირი წე ინსტიტუტში და დავიწყე მუშაობა. მაშინ ასე იყო, თუ 2 წლის სტაჟს არ მოაგროვებდი, შემდეგში უფლება არ ქონდა ჩაგებარებინა უმაღლეს სასწავლებელში. და მოხვდი გაზეთ წითელი დროშის რედაქციაში. მე მოხვდი ამ რედაქციაში და თუ არ ამოჭრით, აი ამ გვარებს დავასახელებ, რა ხალხში ვიმუშავე. როგორ შეიძლება იმუშავო თინა გუგუშვილთან? ერთადერთი მაშინ პირველი ჟურნალისტი ქალბატონი იყო სპეციალური განათლებით. შემდეგ თამარ ჩილაშვილი, შემდეგ მოყვა იზოლდა ციქარიშვილი. იზოლდა ციქარიშვილზე ბევრი რამის თქვა შეიძლება ბოლოს არეულობის დროს. რა გააკეთა მან საკუთარ ჟურნალისტებზე? რატომ გწყდებათ გული? რას გულის? არცერთი რომ არასდროს არავინ არ დაასახელა. ამას გულის ხო, რომ შესაძლო იყო რომ რომელიმე მათგანი საპატიო მოქალაქეების. კიდე ახ, მაგრამ ხო შემ მომავალ წელსაც გაგრძელდება ეს ტრადიცია და წლები თმენს ამას. წლები. ჩვენ ხომ აი მე თვითონ ეხლა გარეგნულად შეიძლება თქვა არ ახარ ესეთიო და 4 წელს მიუკაკუნებ ცოტა ხალხზე. მერე მადლობთ რომ ამირჩიეთ. მადლობა ყველა იმას, ვინც მე დამიმესიჯა, ასე რომ თქვა და ხმა მომცა.
დაახლოებით 20 წლის წინ იღებს ამ ტრადიციას სათავეს 95 წელს გამართა პირველად ისტორიას ქალბატონ ნათელა მოგვიყვება რადგან სწორედ მაშინ ქალბატონ ნათელა იყო კულტურის სამსახურის უფროსი უბრალოდ თქვენ მინდა გკითხოთ ბატონ ვასილ როგორ ფიქრობთ ქალაქის კულტურული ცხოვრებისთვის რა მნიშვნელობა აქვს ამ დღეს რომელსაც ასე ზეიმობთ უკვე ტრადიციად იქცა ხო ეს სტიმულს აძლევს ახალგაზრდობას რომ უნდა იყოს თავდადებული ქვეყნის სამშობლოს მოყვარული, ხელოვნების მოყვარული, არ უნდა იყოს ბოროტი. აქედან ჩვენგან უნდა იყოს მაგალითი. ქალბატონ ნათელამა აღნიშნა წეხან რომ ვიღაცამ საყვედური უთხრა რომ მხოლოდ ხელოვნების მუშაკებიო. ბატონ ელგუჯაკოპაძე კულტურის განყოფილების გამგე, არავით არის კი იყო განყოფილების გამგე, მაგრამ სხვა რედაქციაშიც მუშაობდა. ბატონი რეზო ჩხეიძე კინორეჟისორი, ბატონი მერაბ ბერიძე, არ არის საბაგალითო ხალხი? მამა სტეფანე. ჩვენი მამა ომარი ჯაყელი, არ არის ხელოვნების მუშაკი? ამდენად და მე რის მაგიდა, იცი? ეს ახალგაზრდები ხომ შეხედავენ და ბოლოს და ბოლოს ეკითხავენ ვინ არის ვასო კვინცხადე, ვინ არის ვახტანგი კვესელაძე, ვინ არის მერაბ ბერიძე, უნივერსიტეტის რექტორი, რომელმაც გახსნა და დააარსა სამცხე-ჯავახეთში ერთ-ერთი გამორჩეული სახელმწიფო უნივერსიტეტი. ანუ თქვენ ფიქრობთ რომ სამაგალითო ხალხი ვართ არჩეული ქალაქის საპატიო მოქალაქეება და მადლობა ღმერთს, ვინც მოიგონა პირველად ეს და ახალგაზრდობას ვაძლევთ სტიმულს, რომ მოგბაძონ ჩვენ, ქალებმა, გოგონებმა, ქალბატონებმა და მამაკაცებმა. ქალბატონ ნათელა, მადლობა მას, ვინც დაიწყო ამ დღეს აღნიშნაო და თქვენ იყავით მაშინ კულტურის სამსახურის ხელმძღვანელი. 1995 წელს აღინიშნა პირველად, ეს იყო შემოდგომა მაშინ და რამდენიმე წლის განმავლობაში სწორედ შემოდგომობით აღინიშნებოდა ქალაქის ცენტრალურ პარკში, თეატრის მიმდებარე ტერიტორიაზე. როგორ გაჩნდა იდეა მოკლედ ამ სახელობით დღესასწაულის აღნიშვნის? დიახ, ყოველთვის მინდოდა რომ რაღაცა ძალიან რთულ პერიოდებში მომიხდა კულტურის სამსახურის უფროსად მუშაობა. რადგან ქვეყანა ინგრეოდა, იცოდი ომი, გაჭირვება, უფულობა, ტალონების პურები და ასე შემდეგ ტალონებით. ვიფიქრე რომ რაღაცით ქალაქი და მოსახლეობა ხომ უნდა გავამხნევო. მაშინ იყო ნუგზარის არჯველაძე გამგებელი ჩვენი რაიონის და დიდი მადლობა მინდა ვუთხრა ამ პიროვნებას, რომელმაც ზოგიერთებივით არ მომისროლა რომ იტყვიან ისე ორიოდე სიტყვით გარეთ რომ მაგის დრო არ აგვაქო, მართლაც მაგის დრო ნამდვილად არ იყო, უშუქობა იყო. შიში და შიმშილი. რაო მითხრა, თქვენ ოღონდაც რამე მოიფიქრეთო და მე ყველაფერში ხელს შეგიწყობთო. ხო და ქურც რა უნდა ბნელი ღამეო, აღარ მოვასვენეთ. ეხლა ეს გვინდა, ეხლა ეს გააკეთეთ ყველაფერი. გვერდში გიდგევართო, დავიწყეთ თეატრის მიმდებარე ტერიტორიაზე, როგორც თბილისობა ტარდებოდა, ჩვენც ასე გავაკეთეთ. ახალციხეში ჩვენი რაიონის სოფლის მოსახლეობა ჩამოდიოდა. ამას ხელს უწყობდნენ კულტურის მუშაკები, სოფლის საბჭოთა მეურნეობების კლუბის გამგები და ბიბლიოთეკარები. ორგანიზებას ისინი უკეთებდნენ. დიახ, ისინი უკეთებდნენ, მაგრამ იმას ვერ ვიტყვი რომ არ ეხმარებოდნენ მეურნეობის დირექტორები და მაშინ კონ მეურნეობა აღარ, ხო, მეურნეობის დირექტორები და საბჭოს თავმჯდომარეები, ასე ეთქვა. ყველანი ეხმარებოდნენ რომ უნდათ რომ მათი კუთხე გამოჩენილიყო ძალიან ლამაზად. ასე ვაგრძელებდით 10 წელიწადი. აი წნისის კლუბის გამგემ როზამ არ დამავიწყდება, ქმარმა შეუწყო ხელი რომ ამ თონის თრევა მომკლაო. პურებს ხომ აცხობდნენ თონის პურებს, მოიფიქრებს თვითონ რომ გორგოლაჭებიან ურიკაზე დადეს თონე და თონეს ჩამოიტანდნენ გორგოლაჭები, წაიღებდნენ. არანაირი პრობლემა არ უნდოდა იმას, ხომ უნდოდა ჩაცემენტება სადღაც. პურებს იქვე აცხობდნენ და ყველაფერი რიგზე იყო. იქით გამოფენები იყო, იქით ხალხური რეწვა იყო, იქ მარობაბო გამოვაჩინეთ, იქით გაბაშვილი, რომელიც უნიკალურია თავისი ოსტატობით, გოზალიშვილი, გვირჯიშვილი, ხელით ქვაზე კვეთა, ხეზე კვეთა, ბევრი ვინმეები და ერთხელ მე ეს ადგილი რატომღაც
დაიბრაკ არა იმის გამო რომ მანქანების მოძრაობა ხელს შეუშლიდა და 2004 წლიდან გადაინაცვლა მუზეუმის მიმდებარე ტერიტორიაზე ხო მუზეუმის გარე პერიმეტრზე გზასთან იქ ჩავატარეთ იქ მოვიდა მეუფე თეოდორე იქ იყო თამაზი პეტრიაშვილი მასთან ერთად და ქალაქის მერი იყო ხო ქალაქის მერი იყო მაშინ თამაზი პეტრიაშვილი ძალიან მოეწონა მეუფე თეოდორე იყო პირველი საპატიო ახალციხელი რომელიც მაშინ დაასახელეს და დიახ და მეუფე თეოდორემ და თამაზი პეტრიაშვილმა თქვეს რომ ძალიან კარგი მოგიფიქრებიათ რომ თქვენ აქ ჩაატარეთო ხა ამის შემდეგ დარჩა ახალციხის ის იყო ახალციხობა სახელი მაგრამ აქვე მერე აქვე მანვე თქვა რომ იქნებო მოდიო რახან აქ ვატარებთო ბარემო შალვა ახალციხელის დღეთ გადავაქციოთ თქვენი შემოდგომის დღესასწაული ხალხმა ახალციხობად რომ მონათლა და თუნდაც მუზეუმის ტერიტორიაზე გადავინაცვლოთ შემდეგო მე რამქდი აქედან მოყვება შალვა ხარიღის შეიცვალა მოკლედ და შემოდგომის ნაცვლად გადმოინაცვლა 30 ივნისს და უკვე მერე მე ჩავატარე 2005 წელს ისევ პირველი წამყვანი მაშინ მარინა ჯინჭველაძე იყო ეს კულტურის სამსახურის უფროსი და დიდი მადლობა მინდა უთხრა ნატო ყრუაშვილს თუ არა ნატო ყრუაშვილი ჩვენ ვერაფერს ვერ მოვიძიებდით შალვა ახალციხელის ცხოვრებისა და მოღვაწეობის შესახებ მანამდე ნატო დაგეხმარა დიახ ნატო დაგვეხმარა იმავე წუთში გააშუქა ახალციხემ გაზეთმა იზოლდა წიქარიშვილმა მთელი ორი გვერდი დაუთმო შალვა ახალციხელის ცხოვრებასა და მოღვაწეობას და მახსოვს კარდაკ არატარებდა იზოლდა გაზეთებს რომ და სკოლებში ურიგებდა რომ ბავშვებმა იცოდნენ ვინ არის შალვა ახალციხელიო დიახ მას შემდეგ საკმაოდ ბევრი წელი გავიდა მაგრამ ფაქტობრივად აღნიშნის დღესასწაულის აღნიშნის წესი ბატონო ვასილი თითქმის არ შეიცვალა ანუ გულისხმობ რას დაგეგმილი ღონისძიებების ნუსხას შეემატა მაგალითისთვის ველორბოლა ანუ სპორტული ღონისძიებების ნაწილი მაგრამ მაინც მოყვება ის ინერციით რაც დაიწყო მაშინ როგორ ფიქრობთ რა შეიძლება რომ კიდე უფრო რა შეიძლება გაკეთდეს იმისთვის რომ ეს დღე კიდე უფრო სახალხო გახდეს. როგორ გგონიათ თქვენ იმისთვის რომ ამ დღეში უშუალოდ უფრო მეტი ახალციხელი ჩაერთოს როგორც მონაწილე. როგორ ფიქრობთ? არ მიფიქრია მაგ საკითხზე, მაგრამ რა სტარდება ჯერჯერობით ამით დაგვაყოფილეთ. ძალიან კარგი ღონისძიება. დღეს 2 საათზე დაიწყო ახალციხობა. დაიწყო გამოფენები და სხვა ღონისძიებები. არა, შენიერი ღონისძიება, მაგრამ მას დაფიქრება უნდა ახლა რა უნდა დავამატოთ. ზერელეთ ვერ გეტყვი ვერაფერს. ვიფიქრებ და სხვა კოლექტივები ჩამოდიან. ა თქვენ ამაზებენ ამას ეს ძალიან კარგია. რაც არის დღეს მშვენიერი. სხვადასხვა კოლექტივები ჩამოდიან. დღეს სუხიშვილები იქნებოდნენ კიდე. დიახ, ანუ კონცერტები. დიახ, კონცერტები, ხალხური საკრავები, გარდა იმისა რომ ჩვენ შესანიშნავი ის ყავს ხალხურ საკრავთა ორკესტრი, არ არის მართალია, მაგრამ ლელას მე თითები უნდა დაუკოცნოს თითოეულმა ადამიანმა იმისათვის რომ ჩვენს რაიონში ფანდური რო ვინმეს დაეკრა სასაცილო იყო. ლელამ დაამთავრა თუ არა თავისი სასწავლებელი გამოანაწილეს, ჩამოვიდა, ამას დარჩენა აქ არ უნდა და მაგრამ თავის მიზანს მიაღწია. აი რა უნდა ვთქვა, რეზო ჩხეიძის გადაღებული ფილმი მშობლიურო ჩემო მიწავ. მაგ ფილმში ლელას ბავშვები უკრავენ მეხუთე საშუალო სკოლის ხალხურ საკრავთა ორკესტრი უკრავს 42 ბავშვი. ეს არის დაუვიწყარი, გაუგონარი და დაუჯერებელი რამ. ხომ შეიძლება მაგათ უნივერსიტეტის ჯავახიშვილის უნივერსიტეტს კონდა მაშინ ხალხურ საკრავთა ორკესტრი და საქართველოს ტელევიზიას პირველ არხს მაშინ მეტი არხი არ არსებობდა მაგრამ არ გამოუყენებიათ ნახეს შეაჯამეს და ლელას ანსამბლი გამოიყენეს იმ დღიდან ლელა ამ საქმეს არ მოშვებია და მე თვითონაც ვეუბნები ხოლმე ლელა არ მოეშვა. გეხოცები, მიუხედავად იმისა, რომ ის სკოლაში აღარ არის, მეხუთე სკოლაში სახში ასწავლის, ისეთ პირობებში, რომ არ ვიცი, მაგრამ ლელამ გააკეთა საშვილიშვილო საქმე. ყოველი მეხუთე უკრავს ბახში, სკვერში, ბავში რომ ზიზდა ფანდურზე უკრავს, სალამურზე უკრავს, ხალხურ სიმღერას მღერის. ამაზე უკეთესი რა უნდა იყოს? რა თქმა უნდა, ბოლოს კერბიტის ჩვენი გადაცემა და თქვენც მინდა გკითხოთ, თქვენ როგორ ფიქრობთ, აი ქალაქის კულტურული ცხოვრებისთვის აი ამ დღეს რა მნიშვნელობა აქვს ზოგადად? ნატალია თითქმის უკვე ვისაუბრეთ ამაზე, მაგრამ მაინც რა მნიშვნელობა აქვს იმას, რომ აი ეს დღესასწაული შევინარჩუნოთ და აი ესე საზეიმო ვითარებაში აღვნიშნავდეთ მას?
ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს როგორც კულტურული მასობრივი ღონისძიებების მიზნით ასევე აი რა ვთქვა ახალგაზრდობის აღზრდისთვის რომ დაინახოს ახალგაზრდობამ რომ როგორ აფასებენ ისინი აი ამას ან იმას ის რაც დღეს კეთდება ახალციხეობის დღესასწაულზე ხო და ეს ნამდვილად დასაფასებელია რა ვიცი აი რა გითხრათ მადლობა ბოლო კითხვები მინდა დაგისვათ წელს უკვე ავირჩიეთ გამოვავლინეთ საპატიო ახალციხელები და მომავალ წელს ალბათ ისევ მოხდება ასე შერჩევა და ფორმას ალბათ ადგილობრივი თვითმმართველობა მოიფიქრებს მაგრამ თუ ამ ფორმით დარჩება ბატონო ვასილ ორივეს მინდა გკითხოთ ამის შესახებ ვის დაასახელებდით იმ საპატიო ახალციხელების კანდიდატების რიგებში ვის შორისაც შესაძლოა რომ მომავალ წელს უკვე ადგილობრივებმა არჩევანი გააკეთონ. აი ვის დაასახელებდით თქვენ კანდიდატებად? ჟურნალისტებიდან იზოლდა ციხარიშვილს. სახელმწიფოებიდან ვაჟას და ლიასულუაშვილს. და ნუ დავივიწყებთ ვაჟა დასყიდაშვილს, რომელმაც ქალაქ ახალციხეს უდიდესი სახელი გაუთქვა თავისი ქორეოგრაფიით. დიახ. ლირი კაკოშვილს. ლირი კაკოშვილს და თუმდაც აბდუშელიშვილი. კი ბატონო, თქვენ ქალბატონო ნათელა? აი მე თითქმის ერთი აზრი გქონდა და რა ასე მეტი არ შემიძლია ეხლა ასე უცებ ვინმე მოვიფიქრო. თორე ახალციხეში მაგას ვინ გამოდის? დიახ. მე შემთავაზე ეხლა დღევანდელ ახალგაზრდობაში საშუალო ნატო ყრუაშვილი, საშვილიშვილო საქმეს აკეთებს ციური ლაფაჭი. ან დაგაცდი. როგორ შეიძლება? რა არ თქვა მაგი? მე შემთავაზე დღეს საშუალო ახალგაზრდობაში ვინც არის და ვინც ახალციხეს თავისი მოქალაქეობით ამშვენებს ეს არის საზათაბარაშვილი. ახალგაზრდა ბავშვების ანსამბლი ყავს, გოგონების ანსამბლი ყავს, უნივერსიტეტის ანსამბლი ყავს, ლომსია ყავს და ქალაქს უწყობა კიდე. ანზორი თამარაშვილი. მერის მოადგილეზე საუბრობთ თქვენ. დიახ, ანზორი თამარაშვილი, მან მრავალი წიგნი გამოუშვა. მეთახმები. ისეთი წიგნები მუსიკალური, რომ ეს არ არსებობს, ვინმეს არ გამოუშვა. სია საკმაოდ გრძელი გვაქვს მომავალი წლებისთვის საპატიო ახალციხელების. მე დიდი მადლობა მინდა გითხრათ გადაცემაში მობრძანებისთვის, რომ გამონახეთ დრო და მობრძანდით ჩვენთან. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენ ახალციხელობის დღესასწაულთან დაკავშირებით საუბრობთ. ჩვენი გადაცემის სტუმრები კი იყვნენ ნათელა იაძე და ვასილ კვინცხაძე. კიდევ ერთხელ მადლობა, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმრები. მე მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით. გმადლობთ, რომ გვიყურეთ. ნახვამდის. Thank you.